Макияжის გაკეთება ახლა გაცილებით მარტივი და სასიამოვნო პროცესია სპეციალური მეიკაპ სარკის დამსახურებით. Juno Mirror ეს არის მრავალფუნქციური სარკე რეგულირება დინათებით. Როგორც მისი შემქმნელები ამბობენ, სარკეს გააჩნია განათების სამი სხვადასხვა რეჟიმი: დღის შუქი, ოფისისა და საღამოს განათება, რაც გაძლევთ საშუალებას გაიკეთოთ უნაკლო მაკიაჟი და სწორად დაიტანოთ სახეზე პარფიუმერული საშუალებები. Გარდა ამისა, იდეის ავტორების თქმით, სარკეს ამავდროულად შეუძლია ოთახის სანათად გადაქცევა, რაც გაძლევთ საშუალებას ის ასევე წიგნის კითხვის დროს გამოიყენოთ. Როგორც ამბობენ, სარკე იშლება და მისი წაღება და ნებისმიერ ადგილას დაკიდება ან გამოყენება შეიძლება. ასევე თქვენ შეგიძლიათ უნაკლო სურათების გადასაღებად დამოუკიდებლად ნათების დარეგულირება მობილური აპლიკაციის მეშვეობით. Juno Mirror-ის შემქმნელების თქმით, სარკე დახვეწის პროცესშია და მას სხვა ფუნქციებიც დაემატება.